მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ორაკული ასე თემაზე. Რა გაკავშირებთ თქვენ და მას? Რა არის ის, რაც გაკავშირებთ აი თქვენ? Ნახოთ, აბა, რა არის ეს? Და როგორ ხედავთ? Როგორ ხედავთ? Ნახოთ. Sakmiani bicia, sakmiani bicia, interesebs kariera, finansebi, ragatsa biznesi aks tavisi. Vnakhot, chota ragatsa ishmakobats gaachnia, tskhriani skvertkhebi. Pulis interesi aks am pirovnebas, prioriteti mistvis aris puli, finansebi. Agretve ragatsa situatsiis tsinashe dgas. Situația შეიძლება თავაზობენ რაღაცა სამსახურს და ამაზე მერყეობს, არ იცის როგორ მოიქცეს, შედგას თუ არა ნაბიჯი ამ სიტუაციაში. Ექვსიანის თასები, სხვათაშორის უმართლებს ღვთისმადლი ჩანს და ღვთისშეწევნა სამყაროდან ამ პიროვნებისთვის. Აბა ნახოთ თქვენ როგორ ხედავთ. Თქვენ როგორ ხედავთ ამ დროს? Თქვენ ძალიან კარგად ხედავთ რიანის მონეტები. Თქვენ აღწევთ რაღაცა ძალიან კარგ პერსპექტივის წინაშე გახართ, მაგრამ მხოლოდ აქტივობის შემთხვევაში. Თუ იმოქმედებთ. Ხო, გესმით? Რვიანის მონეტები, ეს არის მოქმედება. Ეს არის აქტიურობა, ეს არის მუშაობა. Იმ შემთხვევაში ჩაგივარდებათ ხელში ეს გასაღები, თუ თქვენ იმუშავებთ, თუ თქვენ იაქტიურებთ. Ვნახოთ შემდეგ გაგრძელება. Აქ ჩანს კვერთხების მეფე. Კვერთხების მეფე არის პიროვნება, მამაკაცი, რომელიც უფრო საყვარელი სტატუსით არის და არა ქმარი. Მოკლედ წინა ვიდეოში კარგად დავახასიათე ეს პიროვნება და ეხლაც მოკლედ ვითხრი, რომ ამ პიროვნებისთვის სერიოზულად არ მოიაზრება დაოჯახება. Მასთან ძალიან საინტერესოა ურთიერთობა, იმიტომ რომ არ მოგაკლდებათ საჩუქრები, არ მოგაკლდებათ დროსტარება. Da, შეიძლება ითქვას, სანამ მასთან იქნებით, აი გაგაღმერთებთ რა, აი ძალიან კარგად ეყოლებით პატივის ცემაში. Მაგრამ სამაგიეროდ ითხოვს ისიც რაღაცას. Ითხოვს იმას, რომ სულ ფორმაში უნდა იყოთ, სულ წესრიგი უნდა მოწესრიგებული იყოთ და ოდნავ რამეს თუ შეგამჩნევთ, შეიძლება 180 გრადუსით შეტრიალდეს და წავიდეს თქვენგან. Ik დაუარცხნელით მა დაუშვათ ან პატარა მუწუკის სახეზე ან რა ვიცი რაღაცა ჩაუცმელი რა ვიცი თუ დაუშვათ ისეთი რამე შეამჩნია შეგამჩნიათ რაც არ ესიამოვნება მის თვალს მას შეუძლია 180 გრადუსით შეტრიალდეს და წავიდეს სხვასთან აი ასეთი პიროვნება ეს პიროვნება ვნახოთ აბა მასთან ურთიერთობა როგორი ადვილია თქვენთვის ეს ხართ თქვენ Sărășoris, mărstan ურთიერთობა არ არის ადვილი. Აქ ამოვიდა ტუზის ხმლები, ემოციური გარღვევა ჩანს, დაძაბულობა ჩანს, დაძაბულობა. Თქვენთან, თქვენს გულში, თქვენს გონებაში. Ამ პიროვნებასთან კიდევ გეუნებით, კარგია ყოფნა, მაგრამ სულ დაძაბული. Ხო, აი აქ ჩანს კი მესამე პიროვნების ჩართულობა, უკვე სამკუთხედი გამოიკვეთა, ნახეთ. Პიროვნება, რომელიც აი რაღაც ესე უხსენებელი ვით არის არგანზე ესე ჩანს და იცით რა არის ატრიალებს რაღაც ისეთ ინფორმაციას, რომელმაც შეიძლება გააფუჭოს თქვენი ურთიერთობა. Აი ესეთი პიროვნება ჩანს ქალბატონის სახით. Ეს არის ქალი. Ხო, ნახოთ აბა, შევხედოთ ერთი ყველაფერი ძალიან კარგად მიდის თქვენკენ პირადად. Პირადად თქვენკენ ნახეთ. Ეს არის დაკეტილი დახურული წიგნი, რომელიც ბედნიერ ინფორმაციას ინახავს თქვენთვის, თუმცა ჯერ არ არის ცნობილი. Ინფორმაცია ფრიად ნათელია და ათიანის მონეტები აქ დიდი წარმატება ჩანს, დიდი სიხარული. Ოფ, ძალიან ძალიან კარგი. Დიდი სიხარული, დიდი სიყვარული, ურთიერთგაგება და ყველაფერი. Აბა მოდით ნახოთ ეს პიროვნებაა. Ეს პიროვნება, ვინც დავამუშავეთ ზღან. Ვნახოთ. Რამდენად არის ეს პიროვნება, რომელიც თქვენ გაგაბედნიერებთ, ნახოთ.
რამდენად არის ეს პიროვნება, რომელიც თქვენ გაგაბედნიერებს? ნახოთ. მისენას თქვენ დაძაბული ხართ. აბა ნახოთ. რამდენად არის ეს პიროვნება? თქვენ წარმოიდგინეთ ამ პიროვნებაზეა საუბარი. Პიროვნება, რომელსაც აქვს შესანიშნავი სახლი, კარი, ძალიან კარგი პირობები, ძალიან ხო. Ucațravat mobilul ma da mire ca da imitom gauți cu tem. Ese egi ac ce înspirone baronul să ți-a fost zdravi coneba și s-a nișnavi pirope pe ai finansuri cu mare opa. Da sau bariac puzeze, puzi și cnaze. Pirone ba mepe, tasebis mepe, esaris. Șemdgari piru. Of, ძალიან კარგი ინფორმაცია მოდის. ათიანის კვერთხები, კონკრეტული ადამიანებისთვის. Აი ახლა ეს ინფორმაცია რო ჟღერდება თქვენ უნდა ისიც რა არის, თქვენ უნდა მიხვდეთ ახლა ვიზებს საუბრობ. ეს არ შეიძლება რომ ყველაზე რეზონირდეს, ხო ხდებით? პიროვნება ძლიერი სქესის წარმომადგენელი ათიანის კვერთხები. Ათიანის კვერთხები, პიროვნება რომელიც თქვენს გვერდით გას, საკმაოდ კომპეტენტური პიროვნება, საკმაოდ ძლიერი პიროვნება. Შეიძლება ითქვას რომ ეს არის ბიზნესმენი. Nu ragați aiseti, businessmenia. Da, espironeba, șvidianis hmlebi amovita, șvidianis hmlebi, barasan da gav șirebi amovita, șvidianis hmlebi, laparaki, laparaki, aris ragat danagarkse, ampironeba stan. Danagarkse, da titkos gaslaze, sazvargarit homararis espironeba, gzahomar gashoreb chemtwevit. Gzastan დაკავშირებით არის საუბარი, თითქოს გულისყვეტა, რომ რაღაცა პერიოდი უნდა დაშორდეთ ერთმანეთს. Აი ამაზია საუბარი. Და აბა ვნახოთ დაპირება მისგან. Მისგან დაპირება, ნუ სოციალური სოციუმი ჩანს, აი აქ ხალხი, საზოგადოება. Თქვენი მდგომარეობა ჩანს რა, როგორ მოიქცეს, მოიქცეთ არიცით, ნახეთ, რაღაც ინფორმაციის გაჟღერება ჩანს, ძალიან კარგი ინფორმაციის. Მამაკაცთან დაკავშირებით აქაც ჩანს უძრავი ქონება და ცხრიანის თასები, კმაყოფილება და რაღაცა იწყება ახლიდან. Ერთიანი, ეს არის ახალი. Ტულზი, ერთიანი, ეს არის ახალი დასაწყისი, ხო? Აბა ვნახოთ რა იწყება თქვენკენ. Რა იწყება თქვენკენ? Ეს უკავშირდება მამაკაცს. Ეს უკავშირდება რაღაცა ბედნიერებას. Აი ჩემოკარგებო. Ეს უკავშირდება რაღაცა ბედნიერებას. Შეიძლება ითქვას, რომ თქვენი ოცნება რეალიზდება. თქვენი ოცნება რეალიზდება, აი 95%. Აი ესე ჩანს. თქვენი ოცნების რეალიზება. Ძალიან ძალიან კარგი ინფორმაცია. Მინდა გითხრათ ჩემო კარგებო. Ეს იყო საჯარო გაშლა თქვენთვის. თქვენთვის. Da, შეაფასეთ ვიდეო, ვინაიდან თქვენ შეფასებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Ეს არის, რო იტყვიან, მადლიერების გამოხატვა, რაც ტაროს ძალიან უყვარს, რომ უფრო ზუსტად იმუშაოს შემდეგში, მომავალში. Თითო თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანეში, ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Ეს იყო მოკლე გაშლა, ჩემო კარგებო, მე ვიცი რომ რაღაც დაუკმაყოფილებლობის გრძნობა შეგექმნათ, კიდევ გინდოდათ მეტი. Იცით რა არის, ისეთი ინფორმაცია მოდიოდა, რომ კიდევ უნდოდა რაღაცის თქმა ტაროს, კიდევ უნდოდა. Მაგრამ ეს შეიძლება დიდხანს გაგრძელებულიყო. Ამიტომ უფრო ზუსტი, უფრო პირად ინფორმაციის გასაგებად, ასე ვთქვათ, პერსონალურად ტაროს გაშლა ხდება, ასე ვთქვათ, რასაც ქვია პერსონალურად. Ამისათვის დამირეკეთ 599-377-43. ვიმეორებ 599-377-43. დამირეკეთ ამ მესიჯეთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხებზე, თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. 599-577-43. Აი ესეა ჩემი ტელეფონის ნომერი. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში დამირეკეთ და გავისაუბროთ თქვენ საკითხებზე, თქვენს თემებზე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.